გეტყვით, როგორი ამბავია. Статистикис მიხედვით საქართველოსი სისხლის გადასხმა წელიწადში დაახლოებით 15000 ადამიანს ჭირდება. Სისხლის პროდუქტებზე გაზრდილი მოთხოვნის ფონზე კი ძალიან მნიშვნელოვანია გაიზარდოს იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც სისხლს უანგაროდ გაიღებს და გადაარჩენს სიცოცხლეს. ხო და ახლად გახსნილი სისხლის ცენტრის ესე კრეატიული კონცეფცია ჩემი აზრით და სლოგანიც აი ამ კამპანიის მისიას ასახავს: აჩუქე სიცოცხლე და აჩუქე ღიმილი. ქვეყანაში სისხლის პროდუქტებზე არსებული დეფიციტის შესავსებად ევექსის ჰოსპიტალურმა ქსელმა გახსნა სისხლის ბანკი, რომელიც სისხლის ცენტრის სახელით იწყებს ფუნქციონირებას. გავიგეთ ეს ამბავი რა. BMG-ის პროდიუსერებმა გადაწყვიტეს, რომ ევექსი ჰოსპიტლების დირექტორის მოადგილე ქავთარაძე დაპატიჟონ სტუდიაში და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ვარ მისი მასპინძელი დღეს საქმიან დილაში. დილომშვიდობის, აგიო. ზოგადად პრობლემა ჩემი აზრით არის დანახული შემდეგი, რომ ჩვენ მხოლოდ პერიოდულად, ეპიზოდურად გვესმის იმ პრობლემის შესახებ, რომ სისხლის გარკვეული ბაზა პერიოდულად იწურება, გამოვარდება რაღაცა სოციალურ ქსელში, გაკეთდება განაცხადი სახელმწიფოს მხრიდან, რომ არ იქა ხახნა თუ შეიძლება მიმართეთ. ზოგადად რამდენად მწვავე დგას ეს დეფიციტი ქვეყანაში და რამდენად სტაბილურია და მდგრადი მასზე ზრუნვა. მადლობა პირველ რიგში ამ საკითხის თვის ეთერის დათმობისთვის. მართლა ერთ-ერთი ძალიან კრიტიკული საკითხია ჯანდაცვის სექტორში, იმიტომ რომ სისხლის პროდუქტები იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს ესაჭიროება, სიკვდილს სიცოცხლის ზღვარზე გადის მისი მიწოდება არ მიწოდების თემა. სწორედ ამიტომ გავხსენით ჩვენ ჩვენი სისხლის ცენტრი, რადგან პასუხისმგებლობა გვაქვს საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილის ზრუნვაზე და როდესაც გარე კონტრაქტორზე ხარ დამოკიდებული სისხლის პროდუქტის მოწოდებაზე, ძალიან ხშირად ჩავარდნილართ ურგენტულ სიტუაციაში. ნამდვილად აღნიშნეთ თქვენ გიორგი, რომ არის დეფიციტი, მუდმივი დეფიციტია ქვეყანაში სისხლის და ამის მთავარი მიზეზი არის ის, რომ ქვეყანაში სისხლის პროდუქტები არ არის დაფუძნებული უანგარო დონაციებზე. და განსაკუთრებით როდესაც COVID პანდემია იყო, იმ პერიოდში კიდევ უფრო შემცირებული იყო დონორების, თუნდაც ფასიანი დონორების ვიზიტი სისხლის ცენტრებში. სისხლის პროდუქტების ნაწილში არა მარტო ის, რომ თქვა ევექსმა სისხლის ცენტრი დააფუძნა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით განაცხადი, რაც ევექსმა გააკეთა, არის რომ ეს არის არაკომერციული, არა იურიდიული პირის სახელით მოოპერირე. ჯერ კიდევ 1978 წელს მიიღო ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციამ ესეთი რეზოლუცია, რომ სისხლი და მისი პროდუქტები არ შეიძლება იყოს ვაჭრობის საგანი. ამის მიღმა ძალიან ბევრი ესეთი არგუმტკიცებულება დგას. ერთის მხრივ, როდესაც ფასიანი დონორი გასცემს სისხლს, იქ არსებობს მოტივაცია, რომ მან ანამნეზი მოიტყუოს და არ მიაწოდოს ამღებ პუნქტს ის ინფორმაცია, რაც ჭირდება, ხოლო როდესაც ადამიანი უანგაროდ გასცემს სისხლს, მას არანაირი მოტივაცია არ აქვს, რომ კითხვაში რაიმე ინფორმაცია არაზუსტი მიეწოდოს. ამ 14 ივნისი, რომელიც ახლა სულ მალე გვიახლოვდება, არის სწორედ დონორთა ცნობიერების ამაღლების დღე, რომ გავიგოთ ჩვენ ადამიანებმა, ვისაც შესაძლებლობა გვაქვს, რომ გავცეთ სისხლი და გადავარჩინოთ მინიმუმ 3-4 ადამიანის სიცოცხლე, რამხელა სამოქალაქეობრივი აქტია ჩვენი დონაციის პროცესი. ძალიან ბევრი მითია, რომ ეს დონაცია რაღაც ავნებს დონორის ორგანიზმს, ამ დროს პირი კით, როგორც სისხლმბადი ორგანოებისთვის არის ძალიან კარგი, ასევე ადამიანს აქვს შანსი, ყველა დონორი, რომელიც სისაბარებს, იტესტება უფასოდ კონკრეტულ ინფექციებზე და მუდმივად გაქვს შანსი, რომ ერთის მხრივ ინფექციებზე იყო დატესტილი და მეორეს მხრივ შენი სისხლმბადი ორგანოები მუდმივ რეგენერაციას განიცდიდნენ. ეკა, ტყუილა არის თოდით 3-4 სიცოცხლის გადარჩენა. მართლა ესეა სტატისტიკურად, რომ ერთ დონორის მიერ გაღებული, მაგალითად წელიწადში ერთხელ თუნდაც ვავიღოთ, საშუალოდ ნიშნავს 3-4 სიცოცხლის გადარჩენას. თითოეული სისხლის აღებისგან მზადდება 4 პროდუქტი, რომელი 4 პროდუქტიც 4 ადამიანის სიცოცხლის გადარჩენის მიზეზი შეიძლება გახდეს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია თითოეული მოქალაქისთვის, რომ მას ჰქონდეს შესაძლებლობა. თქვენ ახსენეთ არაკომერციული მიდგომები და მოდელი, რომელიც ჯანმოს ჯერ კიდევ 1978 წელს აქვს დაფუძნებული. რა კამპანიას უყურით საფუძველს
ამ ყველაფერზე დაფუძნებით, რას ნიშნავს სისხლის ცენტრი, რომელიც მოქოქა ევექსმა და რა სახით აპირებთ წაახალისოთ ეს კამპანია, თქვენი კონტრიბუცია რა იქნება დაწყებული 14 ივნისიდან, რომელიც კონკრეტული თარიღია ვიდრე მთელი წლის განმავლობაში. კი ბატონო, პირველი რაც ევექსის სისხლის ცენტრის კონცეფცია, რასაც ითვალისწინებს, პირდაპირ იმეორებს განვითარებული სამყაროს მოდელებს, სადღაც არის ერთი ცენტრალიზებული სისხლის ბანკი და ბევრი ასაღები პუნქტები, ევექს ექნება 10 ასაღები პუნქტი ქვეყნის მასშტაბით და ერთი ცენტრალიზებული სისხლის ბანკი, რომელიც პირდაპირ GMP სტანდარტების მიხედვით არის მოწოდებული, რადგან სისხლის პროდუქტების ბევრ ადგილზე დამზადება ზრდის რისკებს მისი ხარისხის თაობაზე. რასაც ვაპირებთ, ჩვენ ვაპირებთ ერთის მხრივ არის ის, რომ მუდმივ კამპანიას დონორების ცნობადობის ამაღლების, ასევე რეკრუტირების პროცესი იმგვარი, რომ ადამიანები ბევრი დაკავებულია, შეიძლება თვითონ გამორჩეს ერთხელ რომ გაიღო ადამიანმა სისხლი, რომ კვლავ მოვიდეს, ამიტომ გვექნება მუდმივი კომუნიკაცია მათთან, რომ შემდგომი სისხლის ჩაბარება როდის შეუძლიათ და მეცაც გეტყვით, ჩვენ ახლა ვმუშაობთ პროგრამაზე, სადაც გვინდა რომ ვენიდან ვენამდე სისხლის, რომელიც NCDC-ის შემუშავებულია, აქვე უნდა აღნიშნოთ და მადლობა მათ პირდაპირ გადასხმაზეა საუბარი. ამისთვის, როდესაც თქვათ გიორგი გაიღებს სისხლს და ეს სისხლი გადაესხმება ეკას, რომ თქვენ მოგივიდეთ მესიჯი, რომ დღეს თქვენმა გაღებულმა სისხლმა გადაარჩინა ერთი ადამიანის სიცოცხლე და ამან კიდევ უფრო მეტი დამოკიდებულება შექმნას თითეული დონორისთვის, რომ მისი ვთქვათ რაღაც ნახევარსაათიანი პროცედურა რამხელა ჰუმანურ აქტთან არის დაკავშირებული. გიორგის და ეკას მაგალითის ხსენებაზე, ვინ შეიძლება გახდეს დონორი, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ის? კონკრეტული კითხვარი არსებობს, რომელიც როდესაც მიდის დონორი, იქ ავსებინებენ, არ არის ეს ძალიან ძიმე, ასე რომ ვთქვათ, კრიტერიუმები, ხო, ძიმე კრიტერიუმები, თუმცა არსებობს, რა თქმა უნდა, გარკვეული ნოზოლოგიები და დაავადებათა ჩამონათვალი, რომელიც ზღუდავს, პირველ რიგში ინფექციური პათოლოგიები არ უნდა კონდეს ამ ადამიანს, ასევე არ უნდა რაღაც უახლოესი 6 თვის მანძილზე ზე არ უნდა კონდეს რაღაც ქირურგიული манипуляция ჩატარებული, რადგან ეს რისკს ზრდის, რომ შეიძლება ჯერ ინფექცია დაფიქსირებული არ იყოს, მაგრამ ვთქვათ ადამიანს ინკუბაციური პერიოდი კონდეს და ასევე ძიმე კოვიდის მიმდინარეობა თუ ქონდა, რადგან ეხა კოვიდ პანდემია, ესეც არის მოწოდებული, რომ უახლოესი 2-3 თვის განმავლობაში არ არის. ეგა მოინიშნა ლოკაციები, გეოგრაფია, სად შეიძლება ამის გაკეთება? ჩვენ უკვე გავხსენით ასაღები პუნქტები თბილისში, ასაღები პუნქტი გვაქვს ქუთაისში, ასაღები პუნქტი ასევე უახლოეს პერიოდში ჩაეშვება ზუგდიდში და ბათუმში ერთი ჩაშვებულია და მეორე ჩაეშვება, ქობულეთში უკვე გავხსენით, იგეგმება ასევე რომ გავხსნათ თბილისში მეორე ასაღები პუნქტი, ახალციხეში, თელავში, ანუ ყველა იმ რეგიონში, სადაც ევექსი არის წარმოადგენი. ხომ არ აქტიურობენ კორპორატიული მიმართულებით სხვადასხვა კომპანიები? ამ კუთხითაც მინდა ვიყო აქტიური, იმიტომ რომ ერთია გიორგი აქტიურობდეს და მეორე ალბათ მნიშვნელოვანია BMG, ან Forbes-ის გუნდიც აქტიურობდეს. ამ კუთხით ხომ არ არის თქვენს ტრადიციულ პარტნიორებთან გარკვეული? და მადლობა ამ შეკითხვისთვის. კი, ჩვენი გუნდი კორპორატიულ სეგმენტზე აქტიურ მოლაპარაკებებშია. პირველი მემორანდუმი გავაფორმეთ McDonald's-თან და მადლობა მინდა გადავუხადო McDonald's-ის მენეჯმენტს და გუნდს, რომლებიც მზად არიან McDonald's-ის თანამშრომლები, რომ უანგაროდ კონკრეტული პერიოდულობით ჩააბარონ სისხლი. ჩვენ გავაფართოვებთ ასევე ამ კორპორატიულ სეგმენტს, ვაპირებთ როგორც სახელმწიფო, ასევე არასახელმწიფო ორგანიზაციებთან თანამშრომლობას და თითეული კორპორატიული სეგმენტიდან, აი სწორედ ამ მესიჯის სეგმენტისთვის, სწორედ ამ მესიჯის მიტანას ვაპირებთ, რომ ეს არის სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი ყველაზე ჰუმანური მაგალითი კომპანიებისთვის, რომ მათი თანამშრომლები მზად არიან საკუთარი ბიოლოგიური სითხე გაიღონ იმისთვის, რომ გადაარჩინონ ადამიანების სიცოცხლე.
სიცოცხლე და მგონია, რომ ყველა ნებისმიერი კომპანიისთვის, როდესაც თქვა თავის სოციალურ პასუხისგებლობაზე ისაუბრებს, მსგავსი აქტი ძალიან ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს, თუ როგორი პლუს ერთი BMG-ის გუნდის სახელი თუ ადასტურებ, რომ იქნება ჩართულები, ყოველგვარი ფორმალობების გათვალისწინებით იქნება ეს მემორანდუმი თუ სხვა, ჩვენ ჩავერთვებით ევექსის ამ ახალ თემაში. ბოლო კითხვა მაქვს საერთაშორისო ორგანიზაციებთან, აი ესეთი როგორც არის წითელი ჯვრის საზოგადოება და სხვები, მე ვიცი თქვენი აქტიური კომუნიცირების შესახებ, ზოგადად საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მათი როლი რა არის ამ კამპანიაში და ჩართულობის ხარისხი. ჩვენ წითელ ჯვართანაც გავაფორმეთ მემორანდუმი, მთავარი წითელი ჯვარის და ჩვენ შორის პარტნიორობის ნაწილი არის, რომ წითელი ჯვარი ძალიან ბევრ ქვეყანაში თავად არის, ზოგადად სისხლის პროდუქტების დამზადებელიც კი, არა მარტო უანგარო დონაციის წამახალისებელი, თუმცა საქართველოში ძალიან ბევრი წელია წითელი ჯვარი ენერგიებს არ ზოგავს იმისთვის, რომ უანგარო დონორების პოპულარიზაცია გააკეთოს. სწორედ ეს არის ჩვენი თანამშრომლობის ფორმატი, რომ დაგვეხმაროს წითელი ჯვარი უფრო მეტ პოპულარიზაციაში ამ სისხლის დონაციის მნიშვნელობის შესახებ და უანგარო დონორების მოძიებაში. დიდი მადლობა, ეკა. მადლობა თქვენ, გიორგი. BMG, ბიზნეს მედია საქართველო, ეს ტელევიზია და ქართული ფორბსის რედაქცია უერთდება ევექსის ამ ახალ წარმოდგენას, რომელიც საქართველოში უკვე ქსელის სახით არსებობს, სისხლის ცენტრი. ჩვენ შევუერთდებით ამას როგორც კომპანია, მინდა ეკა ქავთარაძის, ევექსის ჰოსპიტლების დირექტორის მოადგილეს მადლობა უთხრა მობრძანებისთვის და სულ რამდენიმე წუთში მასთან საუბრის ვიდეო ვერსია, საიმისო თუ კიდე უფრო დეტალებს ჩაძლეთ, ნახავთ BMG-ზე.